ლაბორატორიული კვლევების სპექტრი ძალიან დიდია. ლაბორატორიული დიაგნოსტიკა მოიცავს ძალიან ბევრ სფეროს. ზირთადებს ჩამოთვლის არის ზოგად კლინიკური კვლევები, ეს არის კლინიკური ჰემატოლოგია, კლინიკური ბიოქიმია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ვეტერინარიაში, იმიტომ რომ უამრავ დაავადებას ეკუთვნის ის პასუხს, განსაკუთრებით ასაკთან მიმართებაში, ჩვენს ოთხფეხა პაციენტებს ხშირად ემართებათ. თირკმლის უკმარისობა, ღვიძლის უკმარისობა და სწორედ ამ თირკმლის ფუნქციური სინჯები, ღვიძლის ფუნქციური სინჯები, პანკრეასის მარკერები ზუსტ დიაგნოსტოს და უფრო ადვილია, ვთქვათ, მკურნალობა სწორია და შედეგი უფრო, ვთქვათ, კარგი დადებითი. გარდა ამისა, ლაბორატორიული დიაგნოსტიკაში შედის კოაგულოპათიების კვლევა და იმუნოფერმენტული კვლევები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა ისევ. ვეტერინარიაში ჯერჯერობით ეს სფერო ცოტა ისე დონეზე არ არის განვითარებული, თუმცაღა ამის მცდელობაც არის და ნელ-ნელა შემოდის ეს კვლევებიც, ფარისებრ ჯირკვლის ჰორმონები, სასქესო ჯირკვლის ჰორმონები და ხვალინდელი დღე კიდევ უფრო მეტად განავითარებს ამ სფეროს.